დღეს ვიწყებთ მეტაფოროლოგიის კურსს. ანუ მეტაფორის პრობლემისადმი, მეტაფორის არსისადმი, მიძღვნილი თეორიების მიმოხილვას და შესწავლას. პირველი თეორია, რომელსაც შევისწავლით, პირველი კონცეფცია, რომელსაც შევისწავლით, არის ბელგიელ მეცნიერთა გაწოდებული ნიულ ჯგუფის მიერ შემუშავებული კონცეფცია. ამ ჯგუფს ეწოდება მიულ, თვითონ დაერქვეს ეს სახელწოდება, იმიტომ რომ სიტყვა მეტაფორა ბერძნულად იწყება სწორედ მიულ ასოთი. ბელგიელ მეცნიერთა აზრით, ზოგადი რიტორიკის მიზანია იმ გარდაქმნების ანალიზი, რომელთაც განიცდის ჩვეულებრივი ყოფითი ენა პოეტურ ენად ტრანსფორმაციის დროს. ამ კონცეფციაში გამოყოფილია რიტორიკულ ფიგურათა ოთხი კლასი, რომლებიც წარმოდგენილია შემდეგნაირი იერარქიით: ფორმატწარმოქმნელი სფერო, სინტაქსის სფერო, სემანტიკის სფერო და ლოგიკის სფერო. აღწეროთ ეს სფეროები. მეტაპლაზმების სფერო, ეს არის ფიგურები, რომლებიც ცვლიან სიტყვის, ან უფრო დაბალი დონის ერთეულთა ბგერით ან გრაფიკულ ფორმას, ანაწევრებენ სიტყვას შემდეგი მოდელების მიხედვით. სიტყვა არის მარცვლების ერთობლიობა, უდრის მარცვლების ერთობლიობას, რომელიც მოწესრიგებულია და რომელშიც დასაშვებია განმეორება. ანუ სიტყვაში შეიძლება განმეორდეს ფონემები და ასოების წერილობის ტექსტში. სიტყვაზე უფრო დაბალი დონის ერთეულები არის, ერთეულთაგან მეორე არის მარცვალი. ეს არის, ეს უდრის, მარცვალი უდრის ფონემათა ან გრაფემათა ერთობლიობას, რომელიც მოწესრიგებულია და რომელშიც ასევე დასაშვებია განმეორება. შემდგომ ფონემა უდრის მოწესრიგებული განმასხვავებელი ნიშანთვისებების ერთობლიობას, რომელშიც არ არის დასაშვები განმეორებები, ცხადია, და რომელიც წრფილად მოწესრიგებული არ არის. და ბოლოს გრაფემა არის განმასხვავებელი ნიშანთვისებების ერთობლიობა, ისეთი ნიშანთვისებებისა, რომლებიც საბოლოოდ ფორმალიზებული არ არის. შემდეგი სფერო არის მეტატაქსისის სფერო. ეს არის იმგვარ ფიგურათა სფერო, რომლებიც ცვლიან წინადადების სტრუქტურას, სინტაქსურ სტრუქტურას. წინადადები კი უდრის მოწესრიგებულ სინტაგმათა და მორფემათა ერთობლიობას, რომელშიც დასაშვებია განმეორება. შემდგომი სფერო არის მეტასემენების სფერო. მეტასემემა არის ფიგურა, რომელიც ერთ სემემას მეორით ჩაანაცვლებს. ანუ მეტასემემა ცვლის ნულოვანი საფეხურის სემემათა ორგანიზაციას. თუ რა არის ნულოვანი საფეხური და როგორ ესმით ეს ცნება ბელგიელ მეცნიერებს, ცოტათი ქვემოთ ვისაუბრებთ. ფიგურების მოცემული სახესხვაობა აიგება იმის საფუძველზე, რომ სიტყვა არის, სიტყვა უდრის განუყოფელი ატომარული, ან ატომური ალბათ უფრო სწორია, ატომური სემების მოუწესრიგებელ ერთობლიობას, რომელშიც დამუშავებელია განმეორება. მართლაც სემა არის თვისებრივი ხასიათის
ინფრაენობრივი ერთეული, ხოლო სიტყვა ეს არის სემანტიკურად გამოყოფილი ერთეული, ან სემანტიკის ერთობლიობა, რომელსაც ენაში საგანგებო მდგომარეობა უკავია. მაშასადამე აზრს მოკლებულია ერთი და იმავე სემის განმეორებადობის განხილვა ერთი და იმავე სიტყვის ფარგლებში, ასევე ერთ სიტყვაში შემავალ სემებში წესრიგის შეტანის მცდელობა. შეიძლება ასევე ვივარაუდოთ, რომ ზოგიერთი სიტყვა განშუალებულად მიემართება ობიექტს, რომელიც უდრის და ურთიერთდაკავშირებული ნაწილების ერთობლიობას. და რომ ობიექტის დანაწევრებას ნაწილებად რეფერენტის დონეზე შეესაბამება ენობრივი დანაწევრება ცნების დონეზე. ორივე მათგანის აღწერა შესაძლებელია სიტყვების მეშვეობით, მაგრამ როგორც ნახავთ, ამ ორი დანაწევრების შედეგები არსებითად განსხვავდებიან ერთმანეთისგან. და ბოლოს მეოთხე სფერო, ეს არის მეტალოგიზმების სფერო. ეს სფერო ნაწილობრივ თანხდება იმას, რომელსაც ანტიკური მოაზროვნეები უწოდებდნენ აზროვნების ფიგურებს, ან სააზროვნო ფიგურებს. ისინი ცვლიან ფრაზის ლოგიკურ მნიშვნელობას და მაშასადამე არ ექვემდებარებიან არავითარ ლინგვისტურ შეზღუდვებს. თუ შეუძლებელია სემის განმეორება სიტყვის შიგნით, და ეს მართლაც შეუძლებელია, სამაგიეროდ შეიძლება სიტყვების განმეორება წინადადებაში და უფრო მაღალი რიგის, უფრო მაღალი დონის ერთეულებშიც. ამგვარი ფიგურების ნულოვანი ხარისხი უკავშირდება არაიმდენად ლინგვისტური სისწორის კრიტერიუმებს, რამდენადაც წარმოდგენას ფაქტების გადმოცემის ლოგიკური სიმწყობრის ან მსჯელობის ლოგიკურობის შესახებ. აი ის ერთეული, რომლის ტრანსფორმირებაც ხდება მეტალოგიზმების სფეროში. წინადადება უდრის მოწესრიგებულ ერთობლიობას სემებისა, რომლებიც გაერთიანებულია სემებად, სიტყვებად და რომელშიც დასაშვებია განმეორებები. ყოველივე ზემოთქმული შეიძლება წარმოვადგინოთ ოგდენ რიჩარდსის სამკუთხედზე. იმ მეცნიერთა გვარების მიხედვით, რომლებაც შეიმუშავეს ეს სამკუთხედი, ისრები მიუთითებენ იმ სფეროს, სადაც ხვლინდება თითოეული ფიგურისთვის დამახასიათებელი ძირითადი გადახრა. აი ასეთი სამკუთხედია, რომლის წვეროში არის რეფერენტები, ანუ აღსანიშნის აგნები, ცნებები და აღნიშნები. აი აღნიშნელების სფეროს, აღნიშნელების ასპექტში ხდება სწორედ ნიშნების ამგვარი ტრანსფორმაცია მეტაპლაზმებისა და მეტატაქსისის მეშვეობით. ცნებებისა და აღნიშნელების ურთიერთმიმართებას ჩვეულ ყოფითენაში მიმართების ტრანსფორმაცია ხდება მეტასემებში, ხოლო მეტალოგიზმების მეშვეობით ხდება ცნებებისა და რეფერენტების ჩვეული ურთიერთმიმართების